არ გამოვა. თერინა დო თექიანა ვალიო კოტიკო ოფენია მეუ მონასტერშა ოფელია დედიშ ამ ვეხატებს ქეჩი სტაჩხი გუბარბაჩე მოროდისში გუიშოლი მონასტერსა გუმლას ვანჯე. ჩემი მანქანა ვიყიდე რამდენიმე წლის წინ თქვენთან. 10 წლის უნდა. თქვენ ისეთი შთაბეჭდილება დატოვეთ ჩემზე, რომ მე სხვაგან მანქანას აღარ ვიყიდი. ტოიოტა ფორტუნერი ხო კიდე შემოყავდი. ტოიოტა ფორტუნერს მე პირადად ვაპიარებ. ძალიან კარგი მანქანა. ახლა შალვა. კალოშები მიყიდე რა. ახლა სად მივდივართ ხო იცი, ახლა ვარ ჩვენ აეროპორტში, მივდივართ ამერიკაში, რომ ვიყიდოთ კალოშები. უზარმაზესი მეგობარი, მეზობელი, ლეძისელები ვართ ჩვენ. ძალიან მიყვარს ეს ადამიანი, სანამ გამოხვიდეთ ისე მენატრებებით, მართლა გუწმდათ გეუბნებით. ეხლა უნდა მიუძღვნა ერთი ლექსი. მეგრული ლექსი. აბა სხვანაირად არ გამოვა. თერინა დო თექიანა ვალიო კოტიკო ოფენია მეუ მონასტერშა ოფელია დედიშ ამ ვეხატებს ქეჩი სტაჩხი გუბარბაჩე მოროდისში გუიშოლი მონასტერსა გუმლას ვანჯე. ჩემი მანქანა ვიყიდე რამდენიმე წლის წინ თქვენთან. 10 წლის უნდა. თქვენ ისეთი შთაბეჭდილება დატოვეთ ჩემზე, რომ მე სხვაგან მანქანას აღარ ვიყიდი. ტოიოტა ფორტუნერი ხო კიდე შემოყავდი. ტოიოტა ფორტუნერს მე პირადად ვაპიარებ. ძალიან კარგი მანქანა. ახლა შალვა. კალოშები მიყიდე რა. ახლა სად მივდივართ ხო იცი, ახლა ვარ ჩვენ აეროპორტში, მივდივართ ამერიკაში, რომ ვიყიდოთ კალოშები. უზარმაზესი მეგობარი, მეზობელი, ლეძისელები ვართ ჩვენ. ძალიან მიყვარს ეს ადამიანი, სანამ გამოხვიდეთ ისე მენატრებებით, მართლა გუწმდათ გეუბნებით. ეხლა უნდა მიუძღვნა ერთი ლექსი. მეგრული ლექსი. აბა სხვანაირად არ გამოვა. თერინა დო თექიანა ვალიო კოტიკო ოფენია მეუ მონასტერშა ოფელია დედიშ ამ ვეხატებს ქეჩი სტაჩხი გუბარბაჩე მოროდისში გუიშოლი მონასტერსა გუმლას ვანჯე. ჩემი მანქანა ვიყიდე რამდენიმე წლის წინ თქვენთან. 10 წლის უნდა. თქვენ ისეთი შთაბეჭდილება დატოვეთ ჩემზე, რომ მე სხვაგან მანქანას აღარ ვიყიდი. ტოიოტა ფორტუნერი ხო კიდე შემოყავდი. ტოიოტა ფორტუნერს მე პირადად ვაპიარებ. ძალიან კარგი მანქანა. ახლა შალვა. კალოშები მიყიდე რა. ახლა სად მივდივართ ხო იცი, ახლა.